შემთხვევათა მზარდი რაოდენობის გამო შესაძლოა ქვეყანაში მორიგი ლოკდაუნი გახდეს საჭირო. Რას ფიქრობს საზოგადოება? Გაუძლებს თუ არა ქვეყნის ეკონომიკა და თავად მოსახლეობა კიდევ ერთ ლოკდაუნს? Რა შეიძლება გაკეთდეს ამის თავიდან ასარიდებლად ჩვენის მხრივ? Ამ კითხვით ქუჩაში გამვლელებს მიმართეთ. Მათი უმეტესობა თვლის, რომ ეს ქვეყანას მორიგ გაჭირვებას მოუტანს და ამბობენ, რომ სხვა გზებით უნდა ავირდოთ მესამე ტალღის სიმძლავრე თავიდან. Ჩვენ ადამიანები უნდა გავუფრთხილდეთ ერთმანეთს და მინიმალური წესები მაინც უნდა იქნეს დაცული. Რას მოუტანს და არაფერს კარგს? Რა ვიცი, რა ძალა გვაქვს? გვაქვს რამე ძალა. ძალას მაგენის ხელშია და ყველაფერი გინდა დავხვეთან გინდა გაგხსნიან. წესი არის ეს. სივარ სახლში. წესებს მაგენიცავდნენ ნედა თუ არა? წესებს მაგენიცავენ, ვისაც უნდათ იმას ჩამოიყვანენ, ვისაც უნდა იმას აკეიფებენ, თვითონაც როგორც უნდა ისე დადიან. იმგენისგან უნდა ვიღებდეთ მაგალითს და რას გიშვებიან ჩვენ, საწყალ ხალხს? თვითონ ფულის მაგენს აქვს. ფული არა აქვს ხალხს, ბაზარში რო შევიდეს და ეგეთ მაგენს სახლში მიუდით, როგორც უნდათ ისე. ძალიან ცუდი იქნება, მაგრამ ღმერთთან უკნას. ღმერთთან უკნა, ძალიან ხალხს გაჭირებულია ძალიან და არ ვისწრაფა გაიტანებენ ამ ხალხი. მე მგონია ცოტა სიმშვიდეს მოუტანს ბევრს თუ არა, ცოტას მაინც ეს ლოკდაუნი, მაგრამ სხვა მხრივ რო წუხდება ხალხი. მაგრამ თუ საჭიროა, უნდა იყოს ეს ლოკდაუნი, თუ საჭიროა და რამდენად საჭიროება და რამდენად სიმართლით მიდის ეს თავრობა, მე უკვე აღარ მჯერავს ვინა. ჩვენ რა უნდა გავაკეთოთ? ის მინიმალური წესები დავიცვათ, რასაც გოუბნებიან ეს ზვირბასი ექიმები. აი ეს წესები უნდა დავიცვათ. აი კაი, მაგრამ ნახე მე შეიძლება ჯადაკეთაი რაც გააღები. ერთმანეთს უნდა გაუფრთხილდეთ, რა თქმა უნდა, და თუ შედეგს როგორ არ მოიტანს. Რა ვიცი, მე ეკონომიკა მეტად აღარ დაირღვევა და რა უნდა უნდა არაფერს, როგორც ყოველთვის არაფერს არ უნდა. რა წესები, წესები. ეს ნოვატაროთ, არ ნოვატაროთ, არც ეს. ასე ამბობს თვითონის ბატონი. ამოტყობა უნდა ატაროს ესო და ამოტყობა უნდა ატაროს, აზემა მე რა ზმიგა, რა თქინე. რას მოუტას და იმას მოუტას, ჯერ სიმშილობა, სიმშილობა თიქნება და მერე მოუტას იმას, რა ვიცი, რას მოუტა, გაღარიბებას, ამ ქვეყნის გაღარიბებას. ჩვენ რა უნდა გავაკეთოთ და უნდა დისტანცია ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმის გულისათვის, რომ აი ერთმანეთთან ჯერ ურთიერთობა, მერე რა ვიცი, ეს დაცვა ამ ქიმი იმისი რაც არის ყველაფერი და რა ვიცი, ამის გამო უნდა ყველაფერს უნდა მევერიდოთ. არ უნდა იყოს ეს ქორწილი, არ უნდა იყოს არაფერი, არ უნდა იყოს, უნდა მევერიდოთ რა ურთიერთობას ერთმანეთთან. რაც შორ დავდებით, უფრო უკეთესია. წესები რა ვიცი, ჩვენ რა წესები უნდა დავიცვა, წესები თვითონ უნდა დაიცვან, ჩვენ არაფერი წესების დაცვა არ გვინდა. ისედაც კარგად ვიცავთ ჩვენ თავს, ზოგადად. რას მოუტანს? არაფერს არ მოუტანს, მე ნამდვილად. არაფერს არ მოუტანს. იგივე იქნება მდგომარეობა. 12 აპრილის მონაცემებით ზესტაფონის მუნიციპალიტეტში ერთი შემთხვევა არის გამოვლენილი. საზოგადოებრივი ჯანდაცვის მუნიციპალური ცენტრის ხელმძღვანელი თამარ გველესიანი რეკომენდაციების დაცვისკენ კიდევ ერთხელ მოუწოდებს საზოგადოებას. ზესტაფონის მუნიციპალიტეტში 12 აპრილს შემოვიდა ერთი ახალი შემთხვევა. სულ თვითიზოლაციაში გადასულია 85 პირი. ჰქონდა რამოდენიმე გამოკვეთილი კლასტერი, ეს იყო წევის მოსახლეობაში და ასევე მეექვსე საჯარო სკოლაში, რომლებმაც გაიარეს უკვე თვითიზოლაციის პერიოდი და გართულება არ მოყოლია ამაზე შემდგომი დადებითი შემთხვევები. ამჟამად მდგომარეობა არის სტაბილური, მიმდინარეობს გეგმიური ტესტირება მიზნობრივი ჯგუფების და რისკის ჯგუფების. მოუწოდებთ მოსახლეობას კიდევ ერთხელ, რომ მათ გაითვალისწინო ყველა ეს რეკომენდაცია, რომელიც მოწოდებულია ეროვნული ცენტრის მიერ. ქვეყანაში კორონავირუსით ინფიცირების 359 ახალი შემთხვევა გამოვლინდა. ბოლო 24 საათში 13,685 ტესტი ჩატარდა ქვეყანაში. აქედან იმერეთში 19 შემთხვევა არის გამოვლენილი. კორონავირუსით გარდაცვალების 6 ახალი შემთხვევა დაფიქსირდა. პანდემიის გავრცელებიდან დღემდე ვირუსით ჯამში 3,883 პირი არის გარდაცვლილი. ბოლო 24 საათში ვირუსისგან 526 პირი გამოჯამრთელდა. ჯამში მათი რაოდენობა გაიზარდა და 277,829 გახდა.